მშვიდობის ევროპ საინფორმაციო ქრონიკა 9 საათისთვის განვითარებულ ახალ ამბებს გაგაცნობთ. Ამ წუთებში ევროპარლამენტარის სვენ მიქსერი შალვა პაპუაშვილს ხვდება. Საქართველოს საკითხზე მომხსენებელს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრის შემდეგ ევროპასთან ინტეგრაციისა და საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ერთობლივს ხდომაზე მოუსმენენ. Ეს ვიზიტი ორგანიზებულია ევროპარლამენტის მიერ. Სვენ მიქსერი საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების, ასევე სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს ხვდება. Gushin audiencia საქართველოს პრეზიდენტთან შედგა. Salome Zurabishvilმა Twitter-ზე დაწერა, რომ ევროპარლამენტარს ეროვნული თანხმობის პროცესთან დაკავშირებით ესაუბრა. Ჩვენ იგი მოვიწვიეთ ევროინტეგრაციის და საგარეო საქმეთა კომიტეტების გაერთიანებულ სხდომაზე. Ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ევროპარლამენტის წევრი მონაწილეობას მიიღებს საქართველოს პარლამენტის კომიტეტის სხდომაში და ეს არის, ვფიქრობ, ძალიან კარგი შესაძლებლობა იმისთვის, რომ ამ ახალ ტრადიციას ჩაუყაროთ საფუძველი. Ეს ვიზიტი თავისთავად არის ძალიან მნიშვნელოვანი, იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციისთვის არის ორი მიმართულება მნიშვნელოვანი, ერთი ასოცირების შეთანხმების შესრულება და მეორე ჩვენი პარტნიორების მხრიდან მტკიცე მხარდაჭერა საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებისთვის. Სვენ მიქსერი არის ევროპარლამენტის სწორედ ის წევრი, რომელიც ამზადებს მოხსენებას საქართველოს მიერ ასოცირების შეთანხმების შესრულებასთან დაკავშირებით. ევროპარლამენტარების ვიზიტები მნიშვნელოვანია ჩვენს ქვეყანაში. ჩვენს ქვეყანას აქვს თავისი დღესასრიგი. Ეს დღესასრიგი არის ასოცირებითაც, მათ შორის ევროკავშირთან ასოცირებით გამპირობებული მნიშვნელოვან წილად. ევროპარლამენტარის თავისი ვიზიტის ფარგლებში ხდება ფრაქციებს, სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებს, მათ შორის, როგორც ვთქვი, პრეზიდენტს პირადად, პარლამენტის თავმჯდომარეს და ქართული ოცნების თავმჯდომარეს. Ევროპარლამენტარი მედიისთვის განცხადებებს დღეს 12 საათზე გააკეთებს. Მანამდე დღესვე საპარლამენტო ოპოზიციური ფრაქციებისა და პოლიტიკური ჯგუფების წევრებს შეხვდება. ოპოზიციის ცნობით, სვენ მიქსერისგან, როგორც შიდა, ასევე საგარეო პოლიტიკის შესახებ შეფასებებს ელოდებიან. Ძალიან მნიშვნელოვანია, მას ჰქონდეს სრული ინფორმაცია ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე. Ფიქრობ, მას აქვს კითხვები, რა თქმა უნდა, ჩვენ გავაცნობთ ლელოს პოზიციას, იმას დაკავშირებით, თუ რა ხდებოდა ქვეყანაში ბოლო ხანებში, რა არის ჩვენი ძირითადი ამოცანები ამ პერიოდში, როდესაც ჩვენ გვინდა პარლამენტში რამდენიმე მნიშვნელოვანი ინიციატივა გავაჟღეროთ, ასე რომ გვექნება, მე ფიქრობ, საინტერესო საუბარი. შევაფასებთ საქართველოს შიგნით თუ ქვეყნის გარეთ არსებულ ვითარებას და ამასთან ერთად მოვისმენთ მის აზრსაც, თუ როგორ ხედავენ ისინი საქართველოში არსებულ პროცესებს და რა ჭირდება საქართველოს იმისთვის, რომ ევროკავშირის ინტეგრაციის გზაზე ჰქონდეს მნიშვნელოვანი წინსვლა, სადაც ჩვენ ხედავთ, რომ ობიექტურად არსებობს გამოწვევები და კრიტიკა. Ვეცდები მოუნახო ის ადგილი, სადაც შეიძლება მათთან რაღაცნაირად შევაჭრება, რომ ყველა ის რეგულაცია თუ ახალი კანონ პროექტები, რომელიც ევროპასთან დაახლოების ფორმატში გვიწევს, რომ მივიღოთ, რაღაცნაირად იქნებ ან გადავიფიქროთ, ან გადავიაზროთ, იმიტომ რომ ნებისმიერი ახალი რეგულაციები და ახალი კანონ პროექტები ნიშნავს დამატებით წნეხს ბიზნესზე, დამატებით წნეხს ადამიანებზე, ფასებზე. Საქართველოს პარლამენტის შედეგიანი და ფოკუსირებული რეაქცია მისასალმებელია. Ასე გამოეხმაურა უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი უკრაინა-რუსეთის საკითხზე საქართველოს პარლამენტში მიღებულ რეზოლუციას. Დმიტრი კულებას თქმით, ნებისმიერი საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ გამოხატული მხარდაჭერა უკრაინის მიმართ შეინარჩუნებს სიმშვიდეს და პრობლემის დიპლომატიურად მოგვარებას შეუწყობს ხელს. Პარლამენტმა ქართული ოცნების მიერ ინიცირებული უკრაინის მხარდამჭერი რეზოლუცია 1 თებერვალს მიიღო. რეზოლუციით საქართველოს პარლამენტი გამოხატავს ღრმა შეშფოთებას უკრაინაში შესაძლო სამხედრო ესკალაციის გამო და გმობს ყოველგვარ განზრახვას, რომელიც სუვერენული სახელმწიფოს ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ შეიძლება იყოს მიმართული. Probably feels better than anyone else. საქართველოს ყველაზე უკეთ ხდება რა ხდება ახლა უკრაინაში. Თქვენი პარლამენტის შედეგიანი და ფოკუსირებული რეაქცია მისასალმებელია. Ნებისმიერი საერთაშორისო ორგანიზაციიდან გამოხატული მხარდაჭერა უკრაინისადმი შეინარჩუნებს სიმშვიდეს და პრობლემის დიპლომატიურად მოგვარებას შეუწყობს ხელს. დარწმუნებული ვარ, ყველა შეუძლია რაღაცის გაკეთება, თუ იქნება ამის პოლიტიკური ნება და სურვილი. საქართველოს კი ორივე აქვს. Სწორი პოლიტიკური სვლა, ასე აფასებს მართველი პარტიის აღმასრულებელი მდივანი უკრაინის მხარდამჭერ რეზოლუციას, რომელიც საქართველოს პარლამენტმა ხმაურის ფონზე განიხილა და საბოლოოდ 74 ხმით დაამტკიცა. მამუკა მდინარაძე ოპონენტების კრიტიკასაც გამოეხმაურა და ნაცმოძრაობის პოლიტიკის შედეგები გაიხსენა.
დღევანდელ. Უნდა გამოვხვიდე პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ხულწრფელები ვიყოთ. Შენი ეროვნული ინტერესიდან, ომის არდაშვების ინტერესიდან რამოწოდებაც იყო რეზოლუციაში და უკრაინელი ხალხის მხარდაჭერა უნდა დააფიქსიროს ხათაშურის დღეს უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა. ძალიან საინტერესო იყო. ძალიან საინტერესო კომენტარი გააკეთა და იქ ხო თვითონ სიტყვას მნიშვნელობა აქვს ფოკუსირებული. დღეს არის ის მოცემულობა, სადაც შენი სიხისტეა, რამის მომტანი, გამკეთებელი თუ გამფუჭებელი, აი ამ კონტექსტიდან ხომ უნდა გამოხვიდე. Ყველა მხრივ გაზომილი, აწონილი, სწორი პოლიტიკური სვლა, როგორც იყო საჭირო, რა ფარგლებშიც იყო საჭირო, გავაკეთეთ ასე. შედეგი მათი პოლიტიკის, რა თქმა უნდა, რუსეთის შესრულებით ომი და საქართველო მის წინაშე და ამ ომის შედეგები არის საქართველოს 20% ოკუპაცია. შემდეგ გამქრალი მთავარი მტკიცებულება, ისკანდერის ნაწილები. ICJ-ში 2009 წელს შეტანილი სარჩელი საქართველოსი, რომელიც 2011 წელს დაუშვებლად ცნო საერთაშორისო მართლმსაჯულების სასამართლომ, ხო? შემდეგ რეზოლუცია, რომელზეც დღენია დაგვსაუბრობ. რეზოლუცია, ცნობილი რეზოლუცია 2008 წელს, სადაც დააბრალეს საქართველოს სამხედროების ომის დაწყება. დღეს რომ ნაცმოძრაობა იყოს დაუშვათ ხელისუფლებაში, ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ მინიმუმ საქართველო იქნებოდა პროვოკაციული დღის წესრიგის მსხვერპლი. არ გამორიცხავრო ფრონტის ხაზი აქ ყოფილიყო, არ გამორიცხავრო დაძაბულობა გაცილებით მეტი, ვიდრე ეხლა არის, კიდევ უფრო მეტი აქ ყოფილიყო, მათი პროვოკაციული რიტორიკაც გვახსოვს, მათი ამ პროვოკაციული რიტორიკის შედეგებიც გვახსოვს და შემდეგ ძალიან რომ წყინთ ამის პასუხად საზღვარზე გადასვლა გადმოსვლეთ რომ უგვეყნებენ ხოლმე და მაინც რომ წყინთ მათი გაქცეული მთავარსარდალიც გვახსოვს, რომელიც სამწუხაროდ ამ ქვეყნის პრეზიდენტი იყო და მიწაზე გართხმული, ესეც გვახსოვს. ქართულმა ოცნებამ 2 აპრილის შუალედური არჩევნებისთვის პარლამენტის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად რუსთავსა და გარდაბანში ირაკლი შატაკიშვილი, ხოლო ბათუმში საკრებულოს მაჟორიტარობის კანდიდატად რამაზ ჯინჭარაძე დაასახელა. შუალედური არჩევნები საქართველოს პარლამენტის და ბათუმის საკრებულოს გამოკლებული წევრების ასარჩევად ტარდება. პარლამენტი ნინო ლაცაბიძე მას შემდეგ დატოვა, რაც რუსთავის მერა დაირჩიეს, ხოლო ბათუმის საკრებულოს მაჟორიტარი წევრი ჯემალ ფუტკარაძე გარდაიცვალა. ქალაქ რუსთავსა და გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფლებში ჩვენი კანდიდატი იქნება ირაკლი შატაკიშვილი. ირაკლი გახლავთ მაღალკვალიფიციური იურისტი, მას იურიდიული განათლება მიღებული აქვს საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში, აგრეთვე გერმანიაში, ქალაქ ნიურნბერგში. სხვადასხვა დროს ის მუშაობდა იურისტად ქართულ და გერმანულ კერძო კომპანიებში და საქართველოს პროკურატურაში. ირაკლი შატაკიშვილს ჰყავს მეუღლე და ორი შვილი. ბათუმის საკრებულოს არჩევნებში ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გახლავთ ბატონი რამაზ ჯინჯარაძე. რამაზ ჯინჯარაძე აქვს საჯარო სამსახურში მუშაობის ძალზე მდიდარი მრავალწლიანი გამოცდილება. ამჟამად ბატონი რამაზ ჯინჯარაძე იკავებს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის პირველი მოადგილის თანამდებობას. რამაზ ჯინჯარაძეს ჰყავს მეუღლე და ერთი შვილი. ჩვენთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია ორივე არჩევნების მოგება. რუსთავი გარდაბნის ოლქში არჩევნების მოგება მნიშვნელოვნად გააძლიერებს საპარლამენტო უმრავლესობის რიგებს. რაც შეეხება ბათუმის არჩევნებს, მასზე დამოკიდებულია ბათუმის საკრებულოში მყარი უმრავლესობის ჩამოყალიბება, რაც აუცილებელია ქალაქის შეუფერხებელი განვითარებისათვის. ჩემთვის ორმაგად საამაყოა ვიყო ქართული ოცნების გუნდის წევრი და ამავდროულად ჩემი მშობლიური ქალაქის რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი საქართველოს პარლამენტში, ქალაქში, სადაც დავიბადე, გავიზარდე და ამჟამადაც ცხოვრობ ჩემს ოჯახთან ერთად. დიდი მადლობა მინდა უთხრა ქართული ოცნების პოლიტიკურ გუნდს დობისთვის და მე მინდა მიმართო ბათუმელებს და უთხრა, რომ ჩემი მხარდაჭერის შემთხვევაში ბათუმს ეყოლება ადამიანი, რომელიც 24 საათის განმავლობაში იზრუნებს მათ. სააკაშვილის მხარდამჭერი აქციების პარალელურად ნაცმოძრაობა პარლამენტში შევიდა. მათი მიზანია დაამტკიცონ პატიმარი სააკაშვილის მათივე თქმით უფლებების დაარღვევა და წამება. საკანონმდებლო ორგანოში სააკაშვილის საქმეზე საგამოძიებო კომისიის შექმნას 50 დეპუტატის მხარდაჭერა სჭირდება. საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილი კომისიის შექმნის ინიციატივას მხარს უჭერს, ნაწილი ემიჯნება. ნაციონალური მოძრაობის პარლამენტში შემოსვლა კი ფიზიკურად ესე მოხდა, მაგრამ არავით არის სურვილი, არავით არის მიზანი იმისა, რომ პარლამენტში იმუშაონ იმ პირობებში, როდესაც ბელადი არის სასჯელ აღსრულების პენიტენციალურ დაწესებულებაში, ასაკურველი მათ არა თუ არა აქვთ.
არშეულია თუფლება არა აქვს. რაც ეხება საგამოძიებო კომისიას, რასაკვირველია, ესეც არის ფანდი, რათა სააკაშვილის აქტო თემის აქტუალობა შეინარჩუნონ. თქვენ გაგვესვით კითხვა ველით თუ არა ნაციონალური მოძრაობისგან პარლამენტში დესტრუქციას. Მე გიპასუხებ, რომ სხვა არაფერს არ ველით, არც პარლამენტში, არც პარლამენტს მიღმა. ღიად აცხადებ, რომ მხოლოდ ამ მხოლოდ ამ მიზნით შემოდიან პარლამენტში. მართლა გუნდს აქვს მარტივი პოზიცია. Михаил Саакашвилис წამებაზე საუბარი, წამებელი რეჟიმის წარმომადგენლების მხრიდან არის ცინიზმის წვერვალი. Საგამოძიებო კომისიას მხარს არ დაუჭერს პარტია მოქალაქეების ერთ-ერთი ლიდერი ლევან იოსელიანი. მისი სიტყვებით ეს კომისია ერთი პარტიის შიდა მოხმარებისთვის არის შექმნილი და განმარტავს, რომ საგამოძიებო კომისია იმ დანაშაულის გამოსაძიებლად უნდა იქმნებოდეს, რომელსაც სისტემური ხასიათი აქვს და სახელმწიფო მალავს. Საგამოძიებო კომისია არის გამონაკლისის შემთხვევა, რომელიც იქმნება დანაშაულზე, რომელსაც ჩემი აზრით უნდა ჰქონდეს სისტემური ხასიათი და რომელსაც სახელმწიფო რაღაცა ფორმით მალავსან აჩუმატებს. ამ შემთხვევაში გარდა იმისა, რომ არ ვიმაჩნია, რომ დღეს ციხეში სისტემურად აქვს რაიმე სახის წამებას ადგილი, არ მიმაჩნია ასევე, რომ მიხეილ სააკაშვილის როგორც ერთი პოლიტიკური ლიდერის დღის წესრიგი უნდა იყოს გამსაზღვრული მთელი საპარლამენტო საქმიანობის. მხოლოდ პოლიტიკური დღის წესრიგით გაჯერებულ კომისიებს, რომელიც ერთი პარტიის შიდა მოხმარებისთვის არის საბოლოო ჯამში შექმნილი, მე ასეთ პოზიციას ავიზიარებ. Სხვათაობით გამაგზავნეთ ეთერს. ომიკრონი უმართავ გავრცელებას განაგზავნებს. ექიმების ვარაუდით მსგავსი ტენდენცია თებერვლის შუა რიცხვებამდე შენარჩუნდება. სპეციალისტები გვაფრთხილებენ, რომ ერთი შეხედვით მსუბუქი მიმდინარეობის მიუხედავად გართულებული შემთხვევები კოვიდის ამ შტამსაც ახასიათებს. ძალიან ცუდია თუ ვინმე მწვანე პასპორტის აღებას განიხილავს როგორც ძირითად მოტივაციას პანდემიის პერიოდში. Მწვანე პასპორტი ერთ-ერთი თანმიმდევრი სიკეთეა ვაქცინაციის, მაგრამ არა ძირითად. მძიმე შემთხვევები, გართულება, საავადმყოფოში მოხვედრა, გარდაცვალება. აი ამის საწინააღმდეგოდ ვაქცინაცია არის მართლა 100%-იანი ეფექტურობის, ამიტომ არჩევანი ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ამ სასარგებლოდ, ამის სასარგებლოდ უნდა გაკეთდეს. ვაქცინაციის მნიშვნელობა არის ის, რომ ჩვენ შევამციროთ დაავადების მძიმე მიმდინარეობის რისკები. ამიტომ მწვანე პასპორტი იქნება თუ არ იქნება ადამიანებს, ვისაც განსაკუთრებით მაღალი რისკები, რა თქმა უნდა, მაინც მოუწოდებ და ვთხოვ, რომ ჩაიტარონ ვაქცინაცია. ამიტომ ეს მათი ჯანმრთელობისთვის კეთდება და იმისთვის კეთდება, რაც შეიძლება ნაკლები დანაკარგით და სწრაფად მოხდეს პანდემიის დამარცხება. Semeki, Telmikosa და Telas შეამოწმებს მარეგულირებელი კომისიის საბჭოს ხდომა, რომლის ფარგლებში სამუშაო ჯგუფი ჩამოყალიბდება, დღეს გამართება. მოქალაქეთა საჩივრების გამო კომპანიებში შემოწმების პროცესი მომდევნო კვირიდან დაიწყება. ჩვენ როგორც მარეგულირებელი ვალდებულად თვით თავს რომ შევისწავლოთ თითეული кейსი, თითეული უკმაყოფილო მოქალაქის განაცხადი და მივიღოთ შესაბამისი გადაწყვეტილება. ხმით სამუშაო ჯგუფს, რომელიც შემოწმებაზე შევა თელაში, ასევე თელმიკოდან გამოითხოვს ინფორმაციას დარიცხვებთან დაკავშირებით, შეისწავლის დარიცხვების კანონიერებას და იმ შემთხვევაში თუ რაიმე სახის გადაცომას ექნება ადგილი, კომისია შემდეგ უკვე ამ სამუშაო ჯგუფის რეკომენდაციების საფუძველზე მიიღებს გარკვეულ გადაწყვეტილებებს. სახელმწიფო მინისტრი თეახლედიანი გერმანიის ელჩ ჰუბერტ კნირ შეხვდა. მხარეებმა სამომავლო დაგეგმილი ნაბიჯების შესახებ ისაუბრეს, რაც კონფლიქტის შედეგად დაზარალებულ მოსახლეობაზე ზრუნვასა და მათი სოციალურ-ეკონომიკური პირობების გაუმჯობესებას, ასევე ხელოვნურად გაყოფილ საზოგადოებებს შორის დიალოგის დობის აღდგენას ისახავს მიზნად. განვიხილეთ პოლიტიკის სტრატეგიული გადახედვის მიმდინარე პროცესი, ისევე როგორც აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში ადგილზე არსებული მდგომარეობა, როგორც ადამიანის უფლებრივი კუთხით, ასევე სოციალური, ჰუმანიტარული და კოვიდ პანდემიასთან დაკავშირებით. სახელმწიფო მინისტრ თეა ახვლედიანთან ვაგრძელებთ ჩვენს დიალოგს საქართველოში კონფლიქტთან დაკავშირებული საკითხების შესახებ, ამ რეგიონში ჰუმანიტარულ და ადამიანის უფლებათა მდგომარეობაზე და ამ მიმართულებით გერმანიის მხრიდან დახმარებისა და მხარდაჭერის შესაძლებლობებზე. ჩვენ ასევე ვისაუბრეთ ამ სფეროში მომუშავე გერმანული ორგანიზაციების შესახებ. ძალიან ვაფასებ გულწრფელ და ღია საუბარს, რომელიც მუდმივად გვაქვს სახელმწიფო მინისტრთან.
Შეერთებული შტატები რუმინეთში, პოლონეთსა და გერმანიაში დამატებით ძალებს გაგზავნის. ამის შესახებ პენტაგონის ოფიციალურმა წარმომადგენელმა ჯონ კირბიმ განაცხადა. მისივე თქმით, გერმანიაში დისლოცირებულ 1000 ამერიკელ სამხედრო მოსამსახურეს უახლოეს დღეებში რუმინეთში გადაიყვანენ, ხოლო შეერთებული შტატებიდან ევროპაში 2000 ჯარისკაც გაგზავნიან, რომლებიც პოლონეთსა და გერმანიაში განლაგდებიან. Prezidentul Biden m-a capiat ganatschada rom şerțebuli ştatebi Europii susabtxo bisedă stabiluro bistuiz mizart sabtxebze reagire bas muactes. Cine erdgule ba NATO ceste bis mehute muhlisada colectivuri usabtxo bis mimar turcheviceba. Valde bule ba bis parglebşida maulod neluitare ba bistuiz momzade bis miznit. Şerțebuli ştatebi Rumineci, Polonetsa da Germania şi damate bizarlebş gazavnis. Minda garmar torom esararis mudmivica datgile ba. Esaris pasuchi usabtxo bis peroşiar se bulgamotzoebze. Meti cez zale bi Ucrainașii arip zoleben, isini NATO-s mokavşirebis datsvas uzrunalqopen. NATO-s generaluri mdivani Washingtonis gadaçvotelebas miesalmeba. Jens Stoltenbergis tkmit, Germaniaši, Rumineca da Polonetši damatebiti zalebis ganlageba Evropis usaptxoebis gadzlierebas emsakhureba. Es Shertobuli Shtatebis erdgulebis kidev erti mzlavri signalia. Čveni zalebis ganlageba tavdatsviti da proporciulia. NATO qvelaphers gaaketebs qvela mokavşiris dasatsavat aghnishnavs Stoltenbergi. Moscovici Washingtoni s-am gata să trateleze pentru cum a copilul a gândit că de bar Rusetii să găreuse acum de ministrul muadgile Alexandru Grushkom găgeta. Citata: „Șerțebul își tăie bismir Europa și damate pe dizale bizgag zâna morigi destrucțiuli n-a bijerumelit regiun și dază bolobas care devo prozrdista crezisis diplomatii urigzit gada ceris șesaz leblobas și am cirep zagnishna Grushkom. Să spus Kutaisis David Mkheidze, სახელობის ფოტოკინო მუზეუმმა წლის შემაჯამებელი გამოფენა მოაწყო. Საგამოფენო სივრცეში წარმოდგენილია ფოტოები 2021 წლის სხვადასხვა თემატური გამოფენიდან. Ფოტოები Kutaisis თემატიკაზეა და ქალაქის წარსულზე გვიყვება. Დამთვალიერებელს შესაძლებლობა აქვს სხვადასხვა ფოტოგრაფის ნამუშევრების ორიგინალები ნახოს. Ეს არის შემაჯამებელი გამოფენა არის მოწყობილი სხვადასხვა ღონისძიებების ერთგვარი კოლაჟი გავაკეთეთ აი ამ გამოფენებიდან შეერჩა რამოდენიმე ნამუშევარი მოვაწყვეთ ერთ სივრცეში აი ამ ნამუშევრების წარმოდგენა ქრონიკა 9-ზე ამით დასრულდა ახალ ამბებს დაუბრუნდებით 10 საათზე ეთერს იმედის დილა განაგრძობს